აბა მარგოზა ერთი ეს მითხარი რა სიზან ტყეში დაფირო შეგდეს აქედან თუ იქიდან შანსეს არ მისნოვა იქიდან თომს ვესვრი შეგასო რომელ თომს სანადირო თომს ტულკას თომი თუ არ აქვს ნაჯახს ჩავარდ ხამშიკ თავში ნაჯახი თუ არ გექნა ნაჯახი არა მაგა ფიცალზე წამოვაგე ფიცალის თუ არ დაგირჩა მაშინ ხანჯალ შავცემში გულში ხანჯალით თუ სახში დაგჩა ჰო სახში დამჩა ჰო არ წამამიღია ჰო არ წამოგიღია მაშინ გავიქცევი არა რავქნა როგორ გაასწრო ხეზე აუძურები ხე თუ არ არის ახლო მახლო რანაირად გავიჭები ნაირი ხე რო არ არის შენ არეცი თუ არა არის ასეთი ტყეები უხეო გველო ხე ჩემი ნათესავები ხატუ ინდათვის კაცო